რუსეთის საგამოძიებო კომიტეტი ქართულ მხარეს რუსეთის არმიის დისკრედიტაციაში ადანაშაულებს. რუსული მედიის ინფორმაციით, აგვისტოს ომის მეოთხე წლისთავთან დაკავშირებით საგამოძიებო კომიტეტი განცხადებას ავრცელებს. განცხადებაში აღნიშნულია, რომ საქართველოს ხელისუფლების უმაღლესი თანამდებობის პირებმა და ძალოვანი სტრუქტურების მაღალჩინოსნებმა ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთში მშვიდობისა და კაცობრიობის წინააღმდეგ დანაშაული ჩაიდინეს. საგამოძიებო კომიტეტში დარწმუნებული არიან, რომ რუსეთის სამშვიდობო ბატალიონის დაცხელვა საქართველოს მიერ კონტროლირებადი ტერიტორიიდან განხორციელდა და ამის არავითარი საფუძველი არ არსებობდა. რუსული მხარე აპირებს საერთაშორისო სასამართლოს მიმართო საგამოძიებო კომიტეტში, მიიჩნევა, რომ საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ საქმე უნდა აღიძრას რუს სამშვიდობოებზე და ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთის მოქალაქეებზე თავდასხმისთვის.